გადაცემის გენერალური სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Ქვენამდე თუ მოაღწია იმ ინფორმაციამ, რომ წითელასები და ფეთქებები არის ევროპაში. არ ვიცი, მაგრამ მოდი დღეს წითელაზე ვილაპარაკოთ. Გამარჯობა. Ექიმის დღიურებს უყურებთ. Მე ექიმი არჩილ მარშანია ვარ. გადაცემის სპონსორი კი ჩვენი არქის მეგობარი PSP-ა. Და სამწუხაროდ COVID-ის პანდემიამ ერთი შეხედვით თითქოს რაშუაში უნდა იყოს, მაგრამ ძალიან დიდი გავლენა მოახდინა წითელას გავრცელებაზეც. Იმიტომ რომ პანდემიის პერიოდში დაახლოებით 2 მილიონამდე ბავშვმა გამოტოვა კალენდარული ვაქცინები, მათ შორის წითელა წითურა ყბაყურას ვაქცინა და ამის შედეგებს ევროპის რეგიონი იმკის ახლა და ძალიან სერიოზული პრობლემები წამოვიდა ევროპის რეგიონში. რო შეადაროთ, დაახლოებით 30,000-მდე შემთხვევა დაფიქსირდა 2023 წელს, მაშინ როცა იგივე პერიოდში 2022 წელს, ანუ ერთი წლის წინ 1000 შემთხვევაც კი არ იყო დაფიქსირებული. წითელა ძალიან სერიოზული დაავადებაა, ეს არ არის რაღაც სახუმარო და ხელის წამოსაკრავი. Რა თქმა უნდა, რამე პანიკის საფუძველი არ არსებობს, იმიტომ რომ საქართველოში სიტუაცია ასეთვისე სტაბილურია, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. Რასაც ვერ ვიტყვით აზერბაიჯანზე, ჩვენს მეზობელ ქვეყანაზე, იქ უფრო რთულად არის სიტუაცია, თუმცა მატება მაინც შეინიშნება. Მთელი 2023 წლის განმავლობაში 30-მდე შემთხვევა არის დაფიქსირებული საქართველოში, მაშინ როცა 2024 წლის 1 იანვრიდან თებერვლის ჩათვლით 16 შემთხვევა უკვე დაფიქსირებული და აქედან აბსოლუტური უმრავლესობა 20-დან 40 წლამდეა. Ანუ მიუხედავად იმისა, რომ რიცხვები მაინც და მაინც დიდი არ არის, შედარებით ძალიან მზარდი არის და უყურადღებო დატოვება მაინც და მაინც არ ყრის. იმიტომ რომ წითელა მწვავე ვირუსული დაავადებაა, რომელიც ჰაერის გზით ვრცელდება, აეროვანი გზით ვრცელდება, ან პაციენტთან უშუალო და ძალიან ახლო კონტაქტით, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლო კონტაქტი არ არის საერთოდ აუცილებელი. წითელა ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად და ადვილად გავრცელებული დაავადებაა და თუ კი ერთ ოთახში ავადმყოფთან ერთად არის ვინმე, დაავადებულ ადამიანთან ერთად არის ვინმე და აცრილი არ არის, თითქმის 100%-ში გადაედება მას ეს ინფექცია, იმიტომ რომ ძალიან მაღალი კონტაგიოზურობით ხასიათდება. წითელა იწვევს ისეთ სიმპტომებს, როგორიც არის მაგალითად მაღალი ცხელება, გამონაყარი, ყველამ ვიცით, და ამასთან დაკავშირებული სხვადასხვა ძალიან ცუდი გართულებები, როგორც წესი იწყება ცხელებით, მწვავედ, შეიძლება კონიუნქტივიტი განვითარდეს, სისხლის ჩაქცევები თვალში და რამდენიმე დღის შემდეგ პირში გამონაყარი ვრცელდება და უკვე ეს გამონაყარი გადმოდის კანზე და კანზე გამონაყარს მიმართულება აქვს ზემოდან ქვევით, თქვა სახე, კისერი, შემდეგ ტორსი, კიდურები და ქვევით. Და ნუ გამონაყრის დაწყებიდან რამდენიმე დღეში უკვე იწყება ალაგება და თავდება განკურნებით, თუმცა ძალიან ბევრი გართულებები შეიძლება მოყვეს და თუ რა მნიშვნელოვანი ამბები უნდა ვიცოდეთ წითელას შესახებ, ამას უკვე ხშირად ასმული შეკითხვებიდან გავარკვევთ. მომხდარა თუ არა საქართველოში წითელას ეპიდაფექტქებაო? კი, წითელას ეპიდაფექტქება სამწუხაროდ ძალიან ხშირად მომხდარა. 2018 წელსაც იყო რამდენიმე ასეული შემთხვევა იყო, 2004-2005 წლებში რამდენიმე 1000 შემთხვევაზე იყო საუბარი და 9 ლეტალური გამოსავლით დასრულდა. სამწუხაროდ 9 ადამიანი გარდაიცვალა წითელას დიაგნოზით. ზოგადად წითელა წამყვანი სიკვდილიანობის წამყვანი მიზეზი იყო ბავშვებში და საქართველოშიც, მათ შორის რა თქმა უნდა, და 50 წლის წინ დაიწყო კალენდარული აცრები წითელას წინააღმდეგ და აი ამ კალენდარულმა აცრებმა რა თქმა უნდა შეამცირა სიკვდილიანობა და გართულებები და დღეს ასე ვთქვათ მართვადი დაავადებაა საზოგადოებრივი ჯანდაცვის კუთხით. უბრალოდ ეს ეპიდაფექტქებები მუდმივად არსებობს. თქვენამდე შეიძლება არ აღწევს ეს, მაგრამ რახან ეს არ გესმით, არ ჩათვალოთ, რომ რაიმე სერიოზული პრობლემებს არ ქმნის ხოლმე ქვეყანაში. შემდეგ შეკითხვა არის, რომ როდის არის გადამდები წითელა? წითელა ძალიან გადამდები დაავადებაა, როგორც გითხარით, და მისი გადამდებლობა იწყება გამონაყარამდე, სანამ გამონაყარი განვითარდება დაახლოებით 4 დღის
4 დღით ადრე და გამონაკლის განვითარებიდან დაახლოებით 4-5 დღის შემდეგ. Ანუ საბოლოო ჯამში მთლიანად ავადობის პერიოდში დაახლოებით 8-10 დღე არის ადამიანი გადამდები, თუმცა სანამ გამონაკარი დაიწყება, ის ვირუსული ინფექციებს ძალიან გავს და შეიძლება შეგვეშალოს და ნუ მისი კონტროლი ძალიან რთულია და ერთადერთი ყველაზე უსაფრთხო და ეფექტური კონტროლი არის საყოველთაო ვაქცინაცია და კალენდარული აცრების მიყოლა, რა თქმა უნდა. Შემდეგ შეკითხვა ეს არის, რომ რა არის წითელას მკურნალობა? Წითელას სპეციფიკური მკურნალობა სამწუხაროდ არ არსებობს. მკურნალობა არის სიმპტომური და გართულებების მართვა და ერთადერთი თავდაცვა, აქაც 95%-იანი ეფექტურობით არის ვაქცინაცია, რომელიც ორჯერადად ტარდება ბავშვთა ასაკში და მერე თითქმის მთელი ცხოვრება არის ეფექტური. Ძალიან საინტერესო შეხედულებები არსებობს წითელას გარშემო და მოდი ახლა გავარკვიოთ ეს შეხედულებები მითია თუ რეალობა. ყველაზე გავრცელებული ალბათ არ იქნება ახალი არის ის, რომ წითელა ბატონებია. Არა, მითია, არანაირი ბატონები წითელა არ არის. წითელა არის მწვავე სიცოცხლისთვის საშიში ვირუსული ინფექცია. ეს ბატონები უფრო ისეთი ფოლკლორთან დაკავშირებული და წარმართულ რელიგიურ წმენასთან დაკავშირებულია, ადრე, ასე ვთქვათ, ეგონათ, რომ ამ ბავშთა ინფექციებს წითელა იქნება, ყვაყურა იქნება, ყვავილი იქნება კიდე ცოტა ადრე და ასე შემდეგ იწოდნენ რაღაცა ისეთი ზებუნებრივი არსებები, ანგელოზები, ბატონები, რომლებსაც ძალიან უყვარდათ ცეკვა, თამაში, საჩუქრები და ასე შემდეგ და თუ კი ვინმე გახდებოდა ამ ეგრეთ წოდებული ბატონებით ავად სახლში, მაშინ მთელი ოჯახი დაფაცურდებოდა, რომ ამ ავადმყოფისთვის მიერთმიათ საჩუქრები, ემღერათ ეცეკვათ, სიმშვიდე ყოფილიყო, რომ ეს ბატონები არ გაბრაზებულიყვნენ და გართულებებით არ დასრულებულიყო ეს ავადობა, იმიტომ რომ ადრე, როგორც გითხარით, ძალიან ბევრი ადამიანი, განსაკუთრებით ბავშვები, კვდებოდნენ ამ ინფექციით. Ну, რა გითხრათ ახლა, საჩუქრების მიღება მეც მიყვარს, წითელას მიუხედავად. ავადმყოფობის მიუხედავად საჩუქრები, ცეკვა, თამაში, სიმშვიდე და სიყვარული ძალიან კარგია. უბრალოდ სამწუხაროდ არანაირი გავლენა ამას გართულებების პრევენციაზე არ აქვს. ეს არის უბრალოდ ფოლკლორი და არასწორ შეხედულებას გვიყალიბებს სიცოცხლისთვის საშიშ ინფექციასადმი და ამიტომაც ყოველთვის გახსოვდეთ, რომ არანაირი ბატონები ეს არ არის, ეს ძალიან საშიშია და კალენდარულ აცრებს უნდა მიუყვეთ. ეს არის ერთადერთი ეფექტური დაცვა ამ ყველაფრისგან. Შემდეგი დამოკიდებულება თუ შეხედულება არის ის, რომ ბავშვები მარტივად გადაიტანენ. მითია ესეც რა. მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა გარკვეული სიმართლე ამაში არის, მაგრამ თუ მაინც და მაინც ამ კუთხით გვინდა წითელას გართულება, მაშინ ბავშვები კარგად გადაიტანენ კი არ უნდა ვთქვათ. უნდა ვთქვათ, რომ 5 წლამდე ბავშვებში და 20 წლის ზემოთ გართულებების რისკი უფრო მაღალია. 5 წლიდან 20 წლამდე გართულებების რისკი შედარებით დაბალია. აი ეს არის სწორი ფორმულირება და არა ის, რომ ბავშვები მარტივად გადაიტანენ. ეს ბავშვები მარტივად გადაიტანენ, როცა ვიტყვით, ამანაც კიდევ ერთხელ შეცნობაში შეიძლება შეგვიყვანოს და ფსევდოუსაფრთხოების განცდა დაგვიტოვოს. სინამდვილეში ბავშვთა ინფექციებში არის წითელა, როგორც ვიცით და სასიკვდილო შეიძლება იყოს, თუ კი აუცილებელი არის ასამიანი და მოკლედ ჯობია, რომ ეს მითები არ დავიჯეროთ, იმიტომ რომ გართულებები, რომელიც წითელას ახლავს, არის ძალიან ცუდი. თავის ტვინის ანთება, ფილტვების ანთება, სიყრუე, კრუნჩხვების განვითარება, კუჭნაწლავის ტრაქტის პათოლოგიები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ცუდი გართულებები ახლავს და არ არის ეგრე, რომ რაღაც ბავშვები მარტივად გადაიტანენ და არა უშავს. ძალიანაც უშავს, მეგობრებო, სამწუხაროდ. შემდეგი კიდე უფრო უარესი ჩემი აზრით და საშიში შეხედულება არის ის, რომ ბუნებრივად გადატანა ჯობია ვაქცინაციას. მითია ესეც, არ ჯობია ბუნებრივად გადატანა. კი, ერთჯერადად თუ ავიღებთ ბუნებრივი იმუნიტეტი კი მყარია უფრო, მაგრამ ზუსტად ამიტომ ვაკეთებთ ვაქცინას ორჯერ. ორჯერ ვაქცინას თუ გავაკეთებ და კალენდარს მიუყვებით, დამცველობითი ეფექტი დაახლოებით 95%, ანუ თითქმის აღარ დაცულია ბავშვი და ბავშვიც და ზრდასრული ადამიანიც გადადებისგანაც და გართულებებისგანაც. შესაბამისად, ბუნებრივად გადატანა არავითარ შემთხვევაში არ არის კარგი, იმიტომ რომ ბუნებრივად მიღებული იმუნიტეტი რას ნიშნავს? უნდა დავინფიცირდეთ, გავხდეთ ავად, თუ არ მოუკვდებით, მივიღებთ იმუნიტეტს. ანუ ავადმყოფნა და სიკვდილის საფრთხე უნდა გავიაროთ. და თავის დროზე, სანამ ვაქცინა შეიქმნებოდა, ეს ძალიან
ძალიან რთული იყო. Აი ვაქცინით კი პირიქით ავად გახდომის გარეშე ვიღებთ იმუნიტეტს. Ამისთვის მაგალითად საქართველოს სტატისტიკის მოყვანაც კი საკმარისია. Აი 2019 წლის სტატისტიკა რო ავიღოთ 4000-მდე შემთხვევა დაფიქსირდა საქართველოში წითელად. Სამწუხაროდ 2 ადამიანი გარდაიცვალა წითელას დიაგნოზით და 70% მოხდა საავადმყოფოში. Წარმოიდგინეთ, აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში ჰოსპიტალიზაცია დაჭირდა ამ ინფექციას. Ამ 70%-დან დაახლოებით 20%, 15%-ამდე განვითარდა გართულებები, ისეთი გართულებები, როგორიც არის ფილტვების ანთება, დიარეა და ასე შემდეგ. Ai როგორ ამ ხელა პროცენტებზეა საუბარი? Ხო, ძალიან საშიშია და ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ არასდროს არ გაიგიათ ესეთი დიაგნოზი, როგორც არის ქვემწვავე მასკლეროზებელი პანენცეფალიტი. Ეს არის თითქმის 100%-ით სასიკვდილო დაავადება და მისი მკურნალობა არ არსებობს და ვითარდება მხოლოდ და მხოლოდ წითელას ბუნებრივად გადატანის შემთხვევაში. Შეიძლება განვითარდეს, ანუ ერთ-ერთი გართულება. Ai ეს ამ ყველაფრიდან გამომდინარე, უბრალოდ დანაშაულის ტოლფასია იმის მტკიცება, რომ ბუნებრივად გადატანა ჯობია, არ ჯობია ბუნებრივად გადატანა არაფრის, რა თქმა უნდა, უბრალოდ ვაქცინებმა დაგვავიწყეს რეალურად ინფექციების და ინფექციების ვერაგობა, ბავშვთა ძალიან დიდი სიკვდილიანობა და ყურადღება გადავიტანეთ სხვაგან. Არა და სინამდვილეში თუ კი ამ ვაქცინაციის კალენდარს და პერიოდულობას ჩავაგდებთ, ეს ინფექციები არსად არ გამქრალა, ისევ წამოვა და ისევ გაიზრდება სიკვდილიანობა. ამიტომაც რაციონალურად და ყარ სამედიცინო მტკიცებულებებზე დაყრდნობით უნდა ვიმსჯელოთ ყოველთვის ნებისმიერ დაავადებაზე და მათ შორის რა თქმა უნდა წითელასაც. Სულ ეს იყო, რის თქმაც მინდოდა დღეს, თუ კი რაიმე გამორჩა ან გაინტერესებთ, სოციალურ ქსელებში, როდესაც აიტვირთება ვიდეო, შეგიძლიათ და კომენტაროთ, იკითხოთ და ჩვენ გიპასუხებთ. ახლა კი დაგემშვიდობებით. ექიმის დღიურებში ახალ ჩანაწერს მომავალ ხუთშაბათს ნახავთ. Ჯანმრთელობას და ობიექტურ რეალობაში ცხოვრებას გისურვებთ. Დროებით.